ორგანიზაცია Animal Project ეს არის აქტივისტების გაერთიანება, რომლებიც ვცდილობთ, რომ კომპანიონი ცხოველების კეთილდღეობა უზრუნველყოთ ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ დავიწყეთ აქტივობა პანდემიის პირველი ტალღის დროს, როდესაც გახსოვთ ალბათ, რომ დაიხურა საკვები ობიექტები, რესტორნები, ოფისები, ხალხის რაოდენობა ძალიან შემცირდა ქუჩებში და შესაბამისად ეს ცხოველები დარჩნენ ყველანაირი საკვები წყაროს გარეშე. დავიწყეთ კამპანია, რომელიც გულისხმობდა მარტო დარჩენილი ცხოველებისთვის საკვების უზრუნველყოფას და ერთიანი უდიდესი ძალისხმევით და краудფანდინგის დახმარებით ჩვენ შევძელით ჯამში 70 ტონამდე საკვების უზრუნველყოფა, მობილიზება და მათი გაგზავნა შეძლების დაგვარად მთელი საქართველოს მასშტაბით და ასევე დაახლოებით 230 ცხოველს აღმოუჩინეთ სამედიცინო დახმარება, რაც გულისხმობდა დემატეკოზით დაავადებული ცხოველების მკურნალობას. თეგეტა მზრუნვის კამპანია დეკემბერში დაიწყო მთავარი მესიჯით მზრუნვა ცვლის სამყაროს. გვინდოდა ამ იდეის გარშემო, რაც შეიძლება მეტი ადამიანი გაგვეერთიანებინა და გვეჩვენებინა, რომ ხშირად ერთი მზრუნველი ქმედება საკმარისია იმისთვის, რომ სამყარო უკეთესობისკენ შეცვალო. ჩვენი Animal Project-თან თანამშრომლობაც ამ კამპანიის გაგრძელებაა. ოფიციალური სტატისტიკა არ არსებობს, თუმცა არსებული ინფორმაციით ერთ ზამთარ საქართველოში 100-ზე მეტი კატა ეწირება, ფისოების სიცივეს ავტომობილის თბილ ნაწილებთან, საბურავთან და ძრავთან აფარებენ თავს. ამ სტატისტიკის შემცირება მხოლოდ მძღოლების ინფორმირებით არის შესაძლებელი. ჩვენი თანამშრომლობა Animal Project-თან ამიტომ სამ კომპონენტს მოიცავს. ეს არის საინფორმაციო კამპანია ჩვენი მომხმარებლებისთვის, ასევე სტერილიზაცია ქუჩაში მცხოვრები კატების და სახლები, რომლებიც თბილისის სხვადასხვა უბანში მიუსაფარი ცხოველებისთვის დაიდგა. სტერილიზაცია კასტრაცია ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით კატებისთვის, იმიტომ რომ ისინი უფრო მოწყვეტილი ჯგუფი არიან ვიდრე ძაღლები, იმიტომ რომ უფრო სწრაფად მრავლდებიან და მათზე უფრო ნაკლებად ზრუნავს სახელმწიფო სამწუხაროდ. კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ უკონტროლოდ გამრავლებული პოპულაცია, ანუ მათი რაოდენობა, რომელიც არსად არ აღირიცხება, არამენაირად შემცირდეს და მათ უმძიმეს პირობებში არ მოუწიოთ ქუჩაში ცხოვრება. დღეს უკვე 120-მდე კატა არის გასტერილებული ამ პროექტის ფარგლებში. ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება და ზოგადად ხაზგაუსვამ იმას, რომ კერძო სტრუქტურების ჩართულობა ამ ქვეყანაში ამ ძალიან სერიოზული სოციალური პრობლემის გადასაჭრელად არის უაღრესად მნიშვნელოვანი.